დღის მთავარი თემით და სტუმრებით ეთერშია დღის ქრონიკა. რა გავლენას მოახდენს სანქციების როგორც პოლიტიკური ინსტრუმენტის გამოყენებას და სტრასბურგის გადაწყვეტილება ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ სანქციის საფუძველზე პირის უფლებების შეზღუდვის სტანდარტზე იმსჯელა და სანქციის გამოყენების დღევანდელი პრაქტიკა გააკრიტიკა. კერძოდ სტრასბურგმა ერთ-ერთი უკრაინული კომპანიის საქმეზე ოფიციალურად დაადგინა, რომ უკრაინის ხელისუფლება და ამერიკის წინა ადმინისტრაცია სანქციებს კონვენციის მე-13 მუხლის დარღვევით იყენებდნენ, ანუ არ აძლევდნენ მოპასუხე მხარეს თავდაცვის უფლებას. საქართველოს ხელისუფლების შეფასებით ეს გადაწყვეტილება ადამიანის უფლებათა კონვენციის დარღვევის დასტურია და იმასაც ამტკიცებს, რომ ცალკეული ევროპული ქვეყნების გადაწყვეტილებებიც საქართველოს მოქალაქეების დასანქცირების თაობაზე ასევე წინააღმდეგობაშია კონვენციასთან. საქართველოს ოფიციალური პირების დამსანქცირებელთა რიგებშია უკრაინაც, რომელსაც დღეს მორიგ საერთაშორისო არენაზე კიდევ ერთი მხარდაჭერა გამოუცხადა საქართველომ. ჰააგაში ევროპის საბჭოს ეგიდით დიპლომატიური კონფერენცია გაიმართა. კონფერენცია აფორმებს კონვენციას, რომელსაც ხელს საქართველოც აწერს და რომელიც განიხილავს რუსეთის ფედერაციის მიერ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ჩადენილი საერთაშორისო დაღიარებული უკანონო ქმედებებით გამოწვეული ზიანის კომპენსაციის მოთხოვნებს. საქართველოს სოლიდარულია უკრაინელი ხალხის და მტკიცედ უჭერს მხარს უკრაინის სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას და მის სამართლებრივ უფლებებს. ასეთი შინაარსის სიტყვით მიმართა კონფერენციის მონაწილეებს ღონისძიებაზე მიწვეულმა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა. დღის ამ და სხვა პოლიტიკურ თემებზე სასაუბროდ დღეს ჩვენი სტუმარი პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე გია ვოლსკი იქნება. ასევე გადაცემის დასკვნით ნაწილში დღის ქრონიკის ეთერში ჩაგურთვება ეროვნული ბანკის აღმასრულებელი დირექტორი ბექა დოჭვირი და მასთან იმ სიახლეებზე ვისაუბრებთ, რომელიც მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით ეროვნულ ბანკს ზედამხედველობის მეტ ფუნქციას ანიჭებს. და საუბარს ვიწყებთ პოლიტიკური თემებით. გია ვოლსკი პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონ გია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. რამდენიმე თემას უნდა შევეხოთ და დავიწყოთ ჰააგით, სადაც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი პირადად ევროპის საბჭოს გენერალური მდივნის მიწვევით მონაწილეობს დიპლომატიურ კონფერენციაში, რომელიც აფუძნებს უკრაინისთვის საერთაშორისო საჩივრების კომისიას. საქართველოს მას სხვა ქვეყნებთან ერთად ხელს აწერს და საქართველოს მხარდაჭერის მორიგი დემონსტრირება მოვისმინეთ საგარეო საქმეთა მინისტრის სიტყვაში. ეს დემონსტრირება მხარდაჭერისა, როგორ ფიქრობთ, როგორ აფასებთ, რა შეცვლით ორ ქვეყანას შორის ახლა არსებულ ურთიერთობაში, ან საერთაშორისო არენაზე დაასრულებს თუ არა საქართველოსადმი ისეთ საყვედურებს, რომ ის სათანადოდ არ უჭერს მხარს უკრაინას? მოგესალმებით. მეც და ჩემი კოლეგებიც, როცა ვსაუბრობ და ვითარებას ვაფასებთ, ვცდილობთ, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ და ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს და ამასთანავე ეს განმარტებები წარმოვადგინოთ, როგორც სწორედ ის ხელშემშლელი ვითარება, რომელიც არ გვაძლევს საშუალებას ვიმოძრაოთ იმ მიმართულებით, რაც კონსტიტუციით განვაცხადეთ. ეს ჩვენი მიზეზით არ ხდება. როდესაც ვსაუბრობთ, რომ უკრაინასა და საქართველოს შორის ურთიერთობები შესაძლოა მოგვარდეს, თუ კი საქართველო მხარს დაუჭერს მის პოლიტიკურ პოზიციას, საერთაშორისო ფორუმებზე მხარს დაუჭერს რეზოლუციებს, საკმაოდ ხისტ რეზოლუციებს მათ შორის, ეს გარკვეულ ცვლილებას შეიტანს ორმხრივ ურთიერთობებში. ეს არის იმედი, რომელიც პრაქტიკულად არ არსებობს და პრაქტიკულად მოკლულია ეს იმედი 2022 წლის თებერვლიდან. ჩვენ სამართლიანობას უჭერთ მხარს და ჩვენ პოზიციონირებთ როგორც დამოუკიდებელი ევროპული სტანდარტების მქონე სახელმწიფო, რომელსაც მიაჩნია, რომ ეს ომი უნდა დამთავრდეს და სამართლიანი გადაწყვეტილებებია მისაღები. გარდა ამისა არსებობს გარკვეული მოსაზრებები და გარკვეული კონიუნქტურა, რომელიც შეიქმნა ამ საკითხთან დაკავშირებით, პარალელი შეიძლება ძალიან მოკლედ გავავლოთ, თქვათ, იგივე ბრიუსელის ევროკომისიის დამოკიდებულებასა და აი ამ უკრაინის დამოკიდებულებას შორის. მიუხედავად იმისა, რომ ევროკომისიის ყოველთვიური არა, უკვე ყოველკვირეული, რამის ყოველდღიური განცხადებები და გამოქვეყნებული ანალიტიკა მეტყველებს იმაზე, რომ საქართველოს ყველა მონაცემით არის მოწინავეთა რიგებში, ბევრჯერ თქვი და უნდა გავიმეოროთ. განსაკუთრებით ახალგაზრდების საყურადღებოდ. აბსოლუტურად სხვა რიტორიკა, რომელსაც მიყვება
ევროკომისია ძალიან ხშირ შემთხვევაში და კომისრების განცხადებებს დააკვირდით, ისევე როგორც უკრაინის მაღალი იერარქიის წარმომადგენელთა განცხადებებს. თავარი შეკითხვა აქ არის ერთი. რა ხდება, რამ განაპირობა ის, რომ ეგეთი ორმაგი სტანდარტი, უსამართლობა და ბოროტი უსამართლობა და ესეთი ხისტი დამოკიდებულება არის საქართველოს მიმართ. უკრაინაში გვაქვს ჩვენ კავშირები და არა მარტო ჩვენ წარმომადგენლებთან, ოფიციალურ პირებთან, არამედ უკრაინელებთან, რომლებიც განცვიფრებულები არიან იმ საქართველოს მოძულე პროპაგანდით, რომელიც ყოველდღიურად გადმოსჩხებს ამ უკრაინული მედია სივრციდან. ეხლა დიდი არ გვინდოდა მაგალითზე მომეყვანა, ეგ მაგალითი მომეყვანა, მაგრამ თუნდაც აი ამ საბავშვო ევროვიზიას დააკვირდით. რაც ქულა დაუწერეს, თქვა საქართველოს წარმომადგენელს, ამ ერთი ქულა თუ ორი დაუწერეს აი ამ ეროვნულმა კომისიამ უკრაინის. ეს გამომდინარეობს პროპაგანდიდან, ანუ ის ბავშვი კარგად მღერის, მაგრამ აი შეფასება ამ პროპაგანდიდან გამომდინარე ასეთია. რამ შეიძლება ამასთან დაკავშირებით რა შედეგები შეიძლება მივიღოთ? შედეგი ის არის, რომ ჩვენ არ ავყევით აი ამ ინტენსიურ დაწოლას, რომელიც დღემდე საკმაოდ მძიმეა და ქვეყანა არ ჩავრთეთ აი ამ საომარ პროცესებში. ხო, ან ბატონი, ამას ვიმეორებთ ყოველ დღე. კი ბატონო. მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, არაფერზე ეს არ მოქმედებს. ხო, ან რამ შეიძლება შეცვალოს ეს დამოკიდებულება და ურთიერთობა. ამ კონტექსტში ხა ჩვენ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, ხო? პერსპექტივას ვერ ვხედავ. აჰა, აი სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, ხო. როგორ შეიძლება განვიხილოთ ეს მაგალითად საქართველოსთან დამოკიდებულება? შეიძლება თუ არა ეს გახდეს ერთგვარად პრეცედენტული საქართველოს მიმართ, იმიტომ რომ საქართველოშიც არიან ოფიციალური პირები, საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც დაასანქცირა უკრაინის ხელისუფლებამ. ეცეთ რა გავყავე სპეციალურად ეს ორი თემა უკრაინა, საქართველო და ამის გარშემო. და ეხლა სამართლებრივ ნაწილზე რო გადავიდეთ, მოგაგონებთ, რომ უმაღლესი თანამდებობის პირები, რომლებიც უსაფრთხოებას, ეროვნულ უსაფრთხოებას ხელმძღვანელობენ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სანამ ახალი ადმინისტრაცია მოვიდოდა ხელისუფლებაში, შეყვანილი ყავდათ სანქცირებულთა და პერსონა ნონ გრატთა სიაში უკრაინელებს. კერძოდ აი ტულსი გაბარდი მაგალითად, რომელსაც პირდაპირ ისევე როგორც ტრამპს პირდაპირ აბრალებდნენ, რომ იგი მხარს უჭერს რუსეთის ფედერაციას და არა მარტო მხარს უჭერს, იგი მის სასარგებლოდ მოქმედებს და გამოიყვანეს რუსეთის აგენტად უკაცრავად აი ამ კომენტარისათვის. ისევე როგორც ჩვენმა ნაცმოძრაობამ ატეხა შევილხეველი და დღეს კი დადიან ამერიკული დროშებით, მაგრამ ფაქტია, რომ ისეთი დამამცირებელი არასდროს არაფერი უთქვამთ. ანუ სასამართლოს გადაწყვეტილება რასაკვირველია მართალია და ასახავს იმ მდგომარეობას დღეს რაც ხდება ევროპაში. ეხლა ხანს გამოქვეყნდა აგერ მასალები ათასობით ადამიანია, რომელიც Facebook-ში დაწერილი კომენტარისთვის არის გასამართლებული სხვადასხვა სასჯელები აქვთ მიყენებული და სანქცია დაადეს აი თქვა ფრანგ ერთ-ერთ ბიზნესმენს რომელმაც გაბედა და რაღაცა კრიტიკული თქვა იმ პოლიტიკის მიმართ, რომელსაც ევროსაბჭო ატარებს. მე ვფიქრობ, რომ კონიუნქტურა, რომელიც აი სწორედაც ეხლა არის, აი შემაჯამებელი თქვენ შეკითხვაზე პასუხი. ანუ რეალობა ერთია. რეალობა, კრიტიკა, ამ კრიტიკაში მოცემული რეალობა, მაშინ ეგრე რო ავიღოთ ტრამპის კრიტიკა საერთოდ ყველანაირ თემას ეხება, რაც ევროკავშირთან არის დაკავშირებული. დაადონა მაგ სანქცია. ანუ კონიუნქტურა რეალური არ არის შესაბამისობაში კანონთან და დადგენილ რაღაც წესებთან, რომელსაც თუნდაც სტრასბურგის სასამართლო აქვეყნებს ბოლო პერიოდში და ეს შემაწრწუნებელია.
შემაძუნებელია იმდენად, რამდენადაც ესეთი უტიფარი ზეწოლა ადამიანებზე, სტრუქტურებზე, მთავრობებზე, რომელსაც პრაქტიკულად არაფერი დაუშავებია, რაღაც გარკვეული პოლიტიკური მიზნით წარმოშობს თვითონ საქართველოს გვედარდება ჩვენ საქართველოში დაპირისპირების რაღაც უპრეცედენტო ხარისხს. როდესაც ბევრი თუ ცოტა არ აქვს მნიშვნელობა 2 ასეული თუ 3 ასეული ახალგაზრდა დადის და უშვერი სიტყვებით აგინებს თანამოქალაქეებს და თანამემამულეებს. რაც ხდება საზღვარგარეთ, დაძდევენ ჩვენ მომხრეებს, ჩვენ თუ ნაცმოძრაობის მოწინააღმდეგეებს და არის ესეთი ტერორი ფსიქოლოგიური და ფიზიკური გამოცხადებული. გადაჭარბების გარეშე არჩევნების წინ სიებს ადგენდნენ ადამიანების, რომლებსაც არ უნდა მიეღოთ არჩევნებში მონაწილეობა საზღვარგარეთ იმ მუქარით, რომ გადასცემდნენ ადმინისტრაციებს, სიებს ამ ადამიანების და მოითხოვდნენ მათ დეპორტაციას. ვინაიდან ადგილობრივი ხელისუფლებებიც ამ პოლიტიკას უწყობდნენ ხელს. ესეთი მდგომარეობა, ასე რომ სტრასბურგის სასამართლო დამაიმედებელია, მაგრამ ამას იმდენად უტიფრად უპირისპირდება აი ამ შემთხვევაში ბრიუსელის ადმინისტრაცია, რომ მე არ მგონია, რომ ამას შეიძლება რამე რეალიზაცია მოყვეს. ბრიუსელის ადმინისტრაციის განწყობები გუშინდელ საჯარო განცხადებებშიც კარგად გამოჩნდა და დღევანდელშიც აი რამდენიმე რომ გავიხსენოთ მარტაკოსის განცხადება გუშინ უპრეცედენტო უკუსლოზე, შემდეგ იყო ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელსაც პირდაპირ ახსენა საქართველოში არჩევნების ჩატარების აუცილებლობა. დღეს ევროპარლამენტის პრეზიდენტმა რობერტა მეცოლამ გამოუცხადა მხარდაჭერა, მისი თქმით, იმ ქართველ ხალხს, რომელიც თავის მომავალს ხედავს ევროკავშირში და განაცხადა, რომ ასეთი განწყობით დაესწრება ის ხვალდაზე ევროპულ საბჭოსო. კაია კალასის განცხადება იყო, რომ საქართველოს თავრობა ვიდრე გააგრძელებს ასეთ პოლიტიკას, საქართველოს არ ექნება მომავალი ევროკავშირში. აი ამ განწყობების ფონზე როგორია თქვენი მოლოდინი, რა გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს ევროპულმა საბჭომ ამ განწყობების ფონზე? ხვალ და ზეგარის ამ დღეებშია დაგეგმილი ევროპული საბჭო, როგორც ვიცით. ნუ რასაკვირველია, უნდა მოველოდოთ ძალიან ხის ფორმულირებებს ჩვენს მიმართ, რომ სააკაშვილი არის დემოკრატიის შუქურა, იგი უნდა განთავისუფლდეს. ფორმულირებებს თუ გადაწყვეტილებებს, ბატონგია. ფორმულირებებს თუ შეიძლება კონკრეტული გადაწყვეტილებები? ფორმულირებების არა, კონკრეტულ გადაწყვეტილებებს ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ არ არის ყველა განწყობილი ისე, როგორც კაია კალასი მსჯელობს, რომლის ქმარი მე მგონი დღემდე ყოველ შემთხვევაში უშველებელ ბიზნესს აკეთებდა რუსეთში და არ ვიცოდიო მის შესახებ, ხო? მე კაია კალასმა გამოაცხადა. წარმომადგენლები ბალტიისპირეთის, რომელიც ღვინით და აგერ უკვე გამოვლინდნენ და კაუჩუკით ვაჭრობენ რუსეთთან და ვისკით და რა ვიცი, უშველებელი შავი ხვრელები აქვს ჩამოყალიბებული. რას უნდა ველოდოთ ამ ადამიანების განწყობებიდან გამომდინარე რა რეზოლუციას, მაგრამ ესეთი გადაწყვეტილება, რომ თქვათ დაისაჯოს მთელი საქართველო, მთელი მოსახლეობა იმის გამო, რომ საკმარისი რაოდენობით არ გამოვიდნენ ქუჩებში და აქ არ მოაწყეს მეიდანი, ანუ სისხლის ყრა. აი ეს ფორმულირება, ეს გადაწყვეტილება HR-ში კიდია და იქნებ როგორმე აქ მოხდეს ის უბედურება, რასაც შედეგად მოყვება მარიონეტული სააკაშვილის ხელისუფლების მოსვლა. აი ამ რეალობის წინაშე შესაძლოა აღმოჩნდეთ, თუმცა ნაკლები შანსი აქვს, ვინაიდან მთელი საზოგადოების დასჯა, თუნდაც ესეთი უსამართლო ფორუმის პირობებში საკმაოდ სერიოზულ დარტყმას მიაყენებს თავად ევროპას. რასაკვირველი ადრე თუ გვიანდა. მეორე რაც მთავარია, უსამართლოა, იმიტომ რომ საქართველოს არასოდეს შეუცვლია საგარეო კურსი. შეიცვალა ევროპა, რომელიც ერთი მხრივ ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რათა იმ მდგომარეობაში დარჩეს, რაც ამერიკის შეერთებული შტატების ახალ უსაფრთხოების კონცეფციაშია, ანუ არაევროპული, არასტანდარტული, არადემოკრატიული ეკონომიკური სტაგნაციის პირობებში და მეორე ხელით ისე მართოს სიტუაცია, რომ ეს თუნდაც უკრაინის ომის პროცესის ჩაქრობას როგორმე წინააღმდეგეს. ეს არის მთავარი ამოცანა და ეხლა რას შემოგთავაზებენ გადაწყვეტილებების სახით ამ ამოცანის მისაღწევად,
ეს არის მეორე საკითხი. უბრალოდ წარმოუდგენელია, რომ ისეთი გადაწყვეტილებები მიიღონ, რომელიც მთელ ერს დაუპირისპირდება იმ ბერკეტის გამოსაყენებლად, რომ რომელიმე ხალხი გაბრაზდეს და ამ ეს მეიდანი და სისხლისღვრა მოაწყონ საქართველოში. ასე რომ მე არ ვიცი წინასწარ გადაწყვეტილებას ვერაფერს ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ გადაწყვეტილებას, ასეთ მძიმე გადაწყვეტილებას საკმაოდ სერიოზული წინააღმდეგობა ექნება და არა მარტო უნგრეთის თუ სლოვაკეთის თუ შესაძლოა ჩეხეთის ან იტალიის მხრიდან. მადლობთ ბატონ გია ვოსკი პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე გახლდათ ჩვენი სტუმარი. ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას მომხმარებელთა უფლებების დაცვის გაძლიერების მიზნით ეროვნული ბანკის დავების გამხილველი კომისიის დავის საგნის ღირებულების ზღვარი იზრდება. მომხმარებელს უფლება აქვს მიმართოს კომისიას თუ დავის საგნის ღირებულება არ აღემატება 100,000 ლარს, ნაცვლად აქამდე არსებული 50,000-ისა. მომხმარებელი კომისიას იმ შემთხვევაში მიმართავს, თუ კი ადგილი ჰქონდა საგადახდო ბარათით, ინტერნეტ ბანკიდან თუ მობაილ ბანკიდან არა ავტორიზებულ ოპერაციებს, არასწორად შესრულებულ გადახდის ოპერაციას ან სხვა მსგავს შემთხვევას. ასევე მომხმარებელთა დაცვა არის ერთ-ერთი მიზანი იმ სიახლისა, რომელიც ეროვნულ ბანკს ვირტუალური აქტივის მომსახურების პროვაიდერების სრული ზედამხედველობის ფუნქციას ანიჭებს. მე დეტალს ამ სიახლეების შესახებ ჩვენი სტუმრისგან შევიტყობთ. ეროვნული ბანკის აღმასრულებელი დირექტორი ბექა დოჭვირი გახლავთ დღის ქრონიკის სტუმარი. მოგესალმებით ბატონ ბექა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დავიწყოთ მომხმარებელთა უფლების დაცვის მიზნით საკანონმდებლო სიახლეზე. იზრდება დავების გამხილველ კომისიაში განსახილველ საქმეებზე ლიმიტი 50,000-ის ნაცვლად 100,000 ლარამდე. რომ გაგვიმარტოთ, რა არის, რა მნიშვნელობა აქვს ამ სიახლეს, რა იყო მთავარი მიზეზი ამ ცვლილებისა და როგორი იყო მომართვიანობა? მოგესალმებით თქვენ და ჩვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეროვნულ ბანკთან არსებული დავების განხილვის კომისია 2024 წლიდან აქტიურად იხილავს საჩივრებს. მომხმარებლებს შეუძლიათ საჩივარ შეიტანონ საგადახდო მომსახურების პროვაიდერების წინააღმდეგ. 2024-25 წლებში სულ მომართვიანობა იყო 151 საჩივრით, საიდანაც 138 საჩივარი უკვე განხილულია და დასრულებულია და მომხმარებლების სასარგებლოდ გადახდილია 400,000 ლარი. აღნიშნული ცვლილებები კიდევ ერთი ნაბიჯი არის მომხმარებელთა უფლებების განმტკიცებისაკენ იმ თვალსაზრისით, რომ გაიზარდა დავის საგნის ღირებულების ზღვარი. ანუ აქამდე თუ მომხმარებელს შეეძლო მხოლოდ ედავა 50,000 ლარის ფარგლებში, ახლა ეს ზღვარი გაიზარდა 100,000 ლარამდე, რაც ბუნებრივია მომართვიანობასაც გაზრდის და მომხმარებლის უფლებების უფრო ეფექტიანი საშუალება იქნება დაცვის ეფექტიანი საშუალება. ანუ ეს აისახება მომხმარებლის ქცევაზე, ხო? რა შეგიძლიათ თქვათ, როგორ შეიძლება ეს აისახოს ფინანსური სექტორის სანდოობაზე? ეს ორივე კუთხით აისახება. ერთი, რომ მომხმარებელი მაგალითად თუ არ წავა სასამართლოში, ვინაიდან სასამართლოში დავა მოგეხსენებათ გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული, ხოლო ეროვნულ ბანკთან არსებული დავების განხილვის კომისიას საჩივრის შემოტანა უფასო არის. ეს მომხმარებლის უფლებებს დაიცავს. ასევე საფინანსო სექტორის მიმართ ნდობას გაზრდის, იქიდან გამომდინარე, რომ დავის დროს შეიძლება თვითონ საფინანსო სექტორის წარმომადგენელმა გადაწყვიტოს, რომ საჩივარი არის საფუძვლიანი და თვითონვე დააკმაყოფილოს ის მოთხოვნები, რომელიც მომხმარებელს გააჩნია. კი ბატონო, რაც შეეხება კიდევ ერთ სიახლეს, რომელიც ნაწილობრივ ახსენეს შესავალში, ვირტუალური აქტივის მომსახურების პროვაიდერებს, რომელთა რეგისტრაცია 2023 წლიდან ისეც ხორციელდება და რომლებიც ახლა ეროვნული ბანკის სრულ ზედამხედველობას დაექვემდებარებიან. პირველ რიგში მოგვიხსნათ, როგორ არეგულირებს სფეროს ახლებურად ეს ცვლილება და რა რისკებს გადაასხვევს თქვენი ზედამხედველობა, ასევე რას მოიცავს? მოგახსენებთ 2023 წლიდან ეროვნულმა ბანკმა დაიწყო ვირტუალური აქტივის სერვისის პროვაიდერების რეგისტრაცია. დღეს მდგომარეობით რეგისტრირებულია დაახლოებით 31 სუბიექტი. შესაბამისად, ჩვენ ზედამხედველობას ეროვნული ბანკი ახორციელებდა მხოლოდ შეზღუდულად. ეს ნიშნავს, რომ დადგენილი ჰქონდა სარეგისტრაციო მოთხოვნები, ანუ ნებისმიერ სუბიექტს, რომელსაც სურს რომ განახორციელოს აღნიშნული
აღნიშნული სერვისი გარკვეული მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილოს. ამას ეროვნული ბანკი ამოწმებს, შესაბამისად შემდეგ უკვე ღებულობს გადაწყვეტილებას მიანიჭოს თუ არა სუბიექტს ვირტუალური აქტივების სერვისის პროვაიდერის სტატუსი. შემდგომ უკვე ჩვენი რეგულაცია შემოიფარგლება AML, ანუ ეს ნიშნავს ფულის გათეთრებისა და ტერორიზმის დაფინანსების წინააღმდეგ ბრძოლის საკანონმდებლო მოთხოვნებთან შესაბამისობის დადგენით. დღეს უკვე საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელების შემდგომ ჩვენ სრულ ზედამხედველობას განვახორციელებთ. სრული ზედამხედველობა ნიშნავს ერთის მხრივ მომხმარებელთა უფლებების დაცვას. ეს შეიძლება იყოს მაგალითად მომხმარებლისა ეროვნულმა ბანკმა განსაზღვროს კონკრეტულად მომხმარებელს რა ინფორმაცია უნდა მიაწოდოს ვირტუალური აქტივის სერვისის პროვაიდერმა, ანუ ეს ინფორმაცია რომ უნდა იყოს გასაგები, სრული, გამჭვირვალე, ასევე ეს შეიძლება იყოს კიბერუსაფრთხოებასთან დადგენილი გარკვეული სტანდარტები, ეს შეიძლება იყოს საჩივრის ეფექტიანად მართვა, ასევე ბიზნესის უწყვეტობა და ასევე ჩვენ მოგვენიჭა უფლებამოსილება რომ პრუდენციული ზედამხედველობაც განვახორციელოთ. ანუ დღეის მდგომარეობით საკანონმდებლო ცვლილებებიდან გამომდინარე სრული ზედამხედველობა განხორციელდება ისევე როგორც ეროვნული ბანკის ზედამხედველობის ქვეშ დაქვემდებარებული სხვა სუბიექტების მიმართ, რაც თავის მხრივ ხელშეუწყობს სექტორის შემდგომ განვითარებას და დამატებითი ინვესტიციების მოზიდვასაც. კი ბატონო, და კიდევ ერთი სიახლე ჩვენი საუბრის ბოლოს ეხება საგადახდო ბაზარზე კონკურენციის ხელშეწყობას, კერძოდ საგადახდო მომსახურების პროვაიდერებისთვის ანგარიშების გახსნას. ეს ცვლილებაც რომ განგვიმარტოთ, რას ემსახურება და რამდენად გააუმჯობესებს ის ფინანსურ ეკოსისტემას? როგორც მოგეხსენებათ, ეროვნული ბანკი მართავს დროის რეალურ რეჟიმში ანგარიშწორების სისტემას, ეგრეთ წოდებულ RTGS სისტემას. დღეს მდგომარეობით ეროვნულ ბანკში მიმდინარეობს აღნიშნული სისტემის განახლების პროექტი და აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებების დაკავშირებული არის ამ პროექტთან. კერძოდ კი საგადახდო მომსახურების პროვაიდერებს საშუალება ექნებათ ეროვნულ ბანკში გახსნან ანგარიშწორების ანგარიში. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ მათ ანგარიშწორება შეეძლებათ განახორციელონ ბანკების შუამავლობის გარეშე, ანუ ერთის მხრივ ბანკებზე დამოკიდებულებაში ამცირონ, მეორეს მხრივ თავისი, ესე ვთქვათ, ბიზნეს საქმიანობის ხარჯები დაზოგონ და ბუნებრივია ეს ხელშეუწყობს მათ კონკურენტუნარიანობის გაზრდას. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დღის ქრონიკის კითხვებს პირდაპირ ეთერში პასუხობდა საქართველოს ეროვნული ბანკის აღმასრულებელი დირექტორი ბექა დოჭვირი. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. დაელოდეთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას ზუსტად 8 საათზე. მიმდინარე სიახლეებს კი გაეცანით იმედი ნიუს ჯეზე. მე გემშვიდობებით პარასკევამდე ნახვამდის.